წუთის წინ გავრცელდა ბიძინა ივანიშვილის წერილი, რომელსაც უცვლელად გთავაზობთ. Ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 8 წელი გავიდა, ქვეყნის ისტორიაში უპრეცედენტო რამ მოხდა. Სამართლიანი და თანასწორი არჩევნების პირობებში მართველმა პარტიამ ხალხისგან მესამე ვადით მათთვის მანდატის მიღება შეძლო. Ეს გამარჯვება ჩვენი ერთობლივი ძალის ხმევის ყველაზე ნათელი და მკაფიო მაგალითია. Ჩემი შეფასებით უკანასკნელი საპარლამენტო არჩევნები ისტორიული მნიშვნელობისა, ამ არჩევნებმა ყველაზე ნათლად დაჩვენა, რომ დასრულდა ადამიანების გრძნობებით მანიპულირებისა და ხალხის ნების სხვადასხვა გზით შეცვლის მრავალწლიანი პრაქტიკა. Ამ დამანგრეველმა პრაქტიკამ, რომელიც გულწრფელად მწამს, ერთხელ და სამუდამოდ წარსულს ჩაბარდება, ჩვენი სამშობლო ლამის უფსკრულში გადაჩეხა. Ამ არჩევნებმა ნათლად გამოაჩინა დემოკრატიის მიმართ ქართული საზოგადოების სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა, კონსოლიდაციის რაციონალური და კრიტიკული აზროვნების უნარი. ჩვენმა საზოგადოებამ გაუძლო უპრეცედენტო საინფორმაციო სიყალბესა და ქაოსთა არჩევანი გააკეთა პოლიტიკური ძალის სასარგებლოდ, რომელიც არასოდეს უღალატებს იმ ღირებულებებს, რომლებმაც 2012 წელს გააერთიანა და შეაკავშირა ჩვენი ერის უდიდესი ნაწილი. ხალხმა საბოლოოდ ირწმუნა, თავად არის საკუთარი მომავლის შემქმნელი, რომ ხელისუფლება მის ხელშია და მან უნდა მიიღოს ქვეყნის განვითარებასა და წინსვლასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებაც. ამიტომაც განვლილი წლების ურთულესი პოლიტიკური პროცესების მთავარი გამარჯვება არა რომელიმე პოლიტიკური პარტია, არამედ საზოგადოება, რომლის სიმწიფე და მდგრადობა ქვეყნის მომავლის ყველაზე მყარი საფუძველია. შეგახსენებთ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო იმჟამინდელი ხელისუფლების მხრიდან ორგანიზებული ერთ-ერთი ყველაზე უხეში ფალსიფიკაცია ადამიანების დაშინების, მოსყიდვისა და პოლიტიკური ოპონენტების შევიწროების კლასიკური ნიმუში. დღეს ზოგიერთები ურცხვად თავს იწონებენ, რომ თურმე მაშინ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება მოხდა, რაც როგორც ყოველთვის სიცრუე და ცინიზმია. სინამდვილეში 2012 წელს ქართულმა ოცნებამ ომში გაიმარჯვა და იძულებით საკუთარი მომხრეების სიმრავლითა და დემოკრატიული გზით დაათმობინა მოძალადე მართველ გუნდს წლების განმავლობაში მიტაცებული ხელისუფლება. ახლა მდგომარეობა არსებითად შეიცვალა. ქართულმა ოცნებამ ზედიზედ ორჯერ მოიპოვა დამაჯერებელი უპირატესობა დემოკრატიულ და თავისუფალ არჩევნებში, რაც მკაფიოდ და უდავოდ ადასტურებს ჩვენს ხელწერას. დღევანდელი მართველი გუნდისთვის უცხოა ხელისუფლების შენარჩუნების ცდუნების გამო ხალხის ღირსებისა და მათი არჩევანის შებღალვა. ჩვენ არასოდეს გადავუხვევთ დემოკრატიისა და თავისუფლების გზას, რაც ბრძენმა ქართულმა საზოგადოებამ სათანადო დააფასა და კიდევ ერთხელ დავდოთ ხელისუფლებაში ყოფნის პატივი. ამრიგად, თუ ობიექტურად გავაანალიზებთ ქართული ოცნების საარჩევნო წარმატებას, გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ის მოსალოდნელი და ლოგიკურია. მართველი გუნდი დღეს არსებულ პოლიტიკურ აქტორებს შორის ყველა ნიშნით მართლაც საუკეთესო და უალტერნატივოა. დარწმუნებული ვარ, ამრიგად, თუ ობიექტურად გავაანალიზებთ ქართული ოცნების საარჩევნო წარმატებას, გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ის მოსალოდნელი და ლოგიკურია. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანებით დაკომპლექტებულ გუნდს შეუძლია ჩემი შრომის, ავტორიტეტისა და უნარების ღირსეულად ჩანაცვლება. ამიტომაც ვთვლი, რომ ჩემი მისია შესრულებულია, მივიღე გადაწყვეტილება, საბოლოოდ დავტოვო პოლიტიკა და სრულიად ჩამოცილდე მართვის სადავეებს. Მე ვტოვებ როგორც პარტიის თავმჯდომარის პოსტს, ისე საკუთრივ პარტიასაც და ჩემს 2011 წლამდე კერძო ცხოვრების წესს უბრუნდები. ნათქვამია განცხადებაში თემაზე ვრცლად 11 საათიან გამოშვებაში მოისმენთ. Прагматури политики.